სტუდენტური თვითმმართველობების სახელისუფლებო კონტროლი ამ თემით დაიწყო დღეს ბიძინა ივანიშვილმა ახალგაზრდებთან გამოსვლა კოალიციის ლიდერი პარტია ქართული ოცნება-დმეოკრატიული საქართველოს ახალგაზრდული ფრთის დეკლარაციის დამტკიცებას დაესწრო. ახალგაზრდების საზოგადოებრივ ცხოვრებაში ჩართვა, მათი დეპოლიტიზირება, ხარისხიანი განათლების ხელმისაწვდომობა და პროფესიის მიხედვით ყველას დასაქმება. ასეთია მთავარი პუნქტები დეკლარაციის, რომელიც დღეს დამტკიცდა. სწორედ ეს დოკუმენტი გახდება ახალგაზრდობის თემაზე კოალიციის მომავალი სამოქმედო გეგმა. დეკლარაციის მიღებამდე კონფერენციის მონაწილეებმა სოციოლოგიური კვლევის შედეგებით წარმოადგინეს თემაზე, რა სჭირდებათ ახალგაზრდებს და როგორია მათი პოლიტიკური აქტივობა. აქედან გამომდინარე, ჩვენ ეს არ არის შემთხვევითი, რომ ახალგაზრდობა გამოთიშულია დღეს რეალურად ჩვენი ქვეყნის პოლიტიკური ცხოვრებიდან. და არა მარტო ახალგაზრდობა, საერთოდ რაც ხდება ქვეყანაში, ყველა მთელი პოლიტიკა ქვეყნის დღეს აგებულია ერთი კაცის იდეოლოგიაზე და მხოლოდ ერთი კაცის ქმედებებს და მის მომავალს ემსახურება რეალურად. ახალგაზრდები, რომლებიც ისტორიულად მუდამ იბრძვიან საკუთარი განსხვავებული აზრისათვის, პირდაპირ ინსტიტუტებში ჩაგრებიან და იცემებიან ისინი საკუთარივე მეგობრებისგან. აი ეს არის იმ გაუაზრებელ პოლიტიკაში, აი ეს არის გააზრებული, აი ეს არის დანერგილი. და ამის საფუძველზე არაფერი არ შეიძლება აღმოცენდეს და არაფერი არ შეიძლება განვითარდეს. განსხვავებით დღევანდელი ხელისუფლებისგან, პარტია ქართული ოცნება-დემოკრატიული საქართველო დღეს წარადგენს ალტერნატიულ ხედვას, კონცეფციას, რომელიც იქნება ორიენტირებული ახალგაზრდებზე, მათი შესაძლებლობების და უნარჩვევების გამოყენებაზე ჩვენი სამოქალაქო საზოგადოების განვითარებაში და იმ კონკრეტულ მიდგომებზე, როგორც სოციალური დათვის კუთხით, ისე არაფორმალური განათლების, რაც ჩვენ პრიორიტეტულად მიგვაჩნია.